მიხო და მარო. ხო მშვიდობა, რაღა მშვიდობა, ანგელოზივით მოყვარე, აი ისევა ანგელოზივით არის. ხო. მიხო და მარო. ხვის დანაშაულებზე არა ხუჭამ თვალებსა და ჩემსაზე დავხუჭო. როგორ ჩავხედო მერე კოლეგებს აფანქის თვალებშია ბიჭო. და უჭური თვალებითა. არა ჩვენ დახუჭა. გამარჯობა ქალბატონო. მე ამათი მეზობელი ვარ, თქვენ ალბათ ეთოს დაქალი ხართ, არა? ჰა, სად არის მეთქი ციალა? დღეს 22 საათზე. მიხო სად არის? რატო არ გაიჩითა? ვენახშია კვირტავს. რა შევა? მიხო იმყოფება ზემოთ აღნიშნულ თავის ვენახშია, რომელიც იმყოფება თავის მფლობელობაშია და ატარებს საზაფხულო სამუშაოებსა. მარო, უნდა გაშორდე მიხოსა. მე კიდე გავშორდები ბაკურასა და მოდი წავიდეთ მე და შენა ამერიკაში. მე რა არ წამიყვანთ? მიხო და მარო 22 საათზე.